Irakli Gharibashu Makweqnis Ganvitarebis da Reformebis Utsqebatashorisi Sabjo Shekhna Romelits Kweqnis Ganvitarebis 10 Tsilian Gegma Sheimushaobs Sabjos Tavat Premier Ministri Ukhemzvanlebs Misi Tsevrebi Ki Ministrebi Deputatebi da Sva Oficialuri Pirebi Iknebian Ganvitarebis da Reformebis Sabjom Sakartvelos Mtavrobas Kweqnis Ganvitarebis 10 Tsiliani Gegmis Pirveladi Dokumenti 31 Maisamde Unda Tsarudginos საქართველოს მთავრობის შესაბამისი დადგენილებით შეიქმნა ქვეყნის განვითარების და რეფორმების უწყებათა შორის საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და რომელმაც უნდა უზრუნველყოს ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების ეფექტური გამკლავების მიზნით ქვეყნის ათწლიანი განვითარების გეგმის შემუშავება და ასევე უნდა აღნიშნოს, რომ აღნიშნულმა საბჭომ მიმდინარე წლის 31 მაისამდე საქართველოს მთავრობას უნდა წარუდგინოს ათწლიანი განვითარების გეგმის პირველადი დოკუმენტი.